სურსათზე მაღალი ფასების საკითხზე კომისიის შექმნა იგეგმება პარლამენტშიც, თემაზე პოლიტიკური შეფასებები გაკეთდა საკანონმდებლო ორგანოში. საკმაოდ გაზრდილია სათვალის ფასი, რაც უკვე ჯაჭვური რეაქციით უკვე აძვირებს ზოგადად დღევანდელ რეალობაში სხვადასხვა მიმართულებით ჩვენი მოქალაქეების ყოველდღიურობას. შესაბამისად, ამ მიმართულებით დღეს ნებისმიერი პლატფორმა იქნება ეს კომისია თუ სხვადასხვა მექანიზმები აუცილებლად უნდა მსჯელობდნენ არა მხოლოდ დახზე არსებულ სასურსათო პროდუქტის ფასების ზრდაზე, არამედ იმ ყველა პროდუქტის, ყველა ასე ვთქვათ საკითხის მიმართებით, რომელიც ჩვენს მოქალაქეებს აწუხებს. ყველა თანხდება დღეს საზოგადოებაში, რომ ფასები არის მაღალი. იმაზე მაღალი, ვიდრე რეალურად შეიძლებოდა ყოფილიყო, ჯანსაღი პროცესები რო ყოფილიყო შიდა ამ მიმართულებით, ფასწარმოქმნის მიმართულებით. ამიტომ ამ პრობლემას ჭირდება შესაბამისი რეაგირება და ყველა, ვინც ან ცინიკურად, ან რაღაც დამცირებას ცდილობს ამ თემის, ან ცდილობს საერთოდ თემიდან გაქცევას, თემის სხვა რაღაცებზე გადატანას, ბუნებრივია ეს არის პირდაპირ მხარდაჭერა იმ მაღალი ფასების და ამ პოლიტიკის, რაც დღეს არის.